ჩვენ შემოვიარეთ მთელი ნახევარი საქართველოს და შემოვლით ფეხტაფეხ დავდივართ და შემოვლით დანარჩენ საქართველოსაც, რაცა თითოეულ მათგან ადამიანამდე მივიტანოთ მართალი და სწორი სიტყვა. მთავრობას აქვს სარეზერვო ფონდი. ეს არის ცალკე პრეზიდენტის ფონდი, რომელსაც ის განკარგავს და ცალკე სახელმწიფოსა. 2003, 2004, 2005 წლებში ყოველ თვე, ყველას გასაგონად ვამბობს ფაქტს, ყოველ თვე ივანიშვილი, ჩვენ რო გვეგონა სოროსი აძლევს ის, ყოველ თვე მთავრობას აძლევდა $1 მილიონ. რომ არ მოეპარათ, რო ქონოდათ ნორმალური, რო ქვეყნისთვის ეშველათ. ყველაფერი რაც კეთდებოდა, აკეთებდა ივანიშვილი, ესენი ლენტებს ჭრიდნენ. ეს ხო დამტკიცდა. ამაზე ესენიც ვეღარ ამბობენ, უარ. რატო არ ვარგობთ? ასე არ გამოდიოთ სოროსის ფულია და სოროსი არ ვარ. თქვენ ვერ გაიგებთ, ჩვენ იქით წაიღეთ და ერთი მომისმინეთ. შერი ომი ვინ დაიწყო? იქ ალაგირში გადვიდა? ვინა ჩვენ საქართველოს იქით გადვიდა, კავკასიის როკის იქით გადვიდა. რა უნდა დაამთავროს აგერუბე? დისკუსია ხო არ არის? გამოდიდი დაამთავროს, მაგრამ რა არის? არ პროსტო იქით გადვიდა, გადავიდა. როგორ ორი მესამედი. ერთი წუთი დაგიღო აჭარასა? დაკარგული იყო აჭარა უკვე. ეს შენ გონია დავხარ. ეხლა დაკარგული აჭარა, ეხლა. რა თქმა უნდა, მაღაზიაში აღარ გეკებულობენ. მე ნერვიულო რატო სიმართლე კი არა, უსამართლოდ ვინც გიყიდა ის იმას მიაკეთებს. რა მიყიდა გაჩერდი სამუშაოზე, ვინ მიყიდა? რატო ხარ მე ესე თუ კარგად ცხოვრობ? თუ კარგად ცხოვრობ, რატო გამოგივალა მისიკო? ესე რატო ხარ? თუ კაია სააკაშვილი. სააკაშვილი თუ კარგია ასე რატო ხარ? ყველა ფეხზე და თქვენ ყველა უმადლობელი ხართ, უმადლობელი. ერთი ორეზე მაგ რა თქმა უნდა. სააკაშვილის შეეხები, სააკაშვილი არის ქვეყნის ღმერთი. სააკაშვილი დააყენა ქვეყანა ფეხზე. საცხარ ჯოჯოხები რა მოგვათრი, რომ ერთი კაცი გამოვარდება რაღაცას თქვის და თვითონ არ იცის რას ლაპარაკობს. და ზუსტად ვიცი, რომ აუცილებლად გავიმარჯვებთ. აი აჭარაში ყოველდღე ვრწმუნდები, რომ ოქტომბერი იქნება აი თელის იმ საწყალი კაცის გამარჯვების დრო. აი იმ ზონდერებისაც, რომლებსაც ეთყვიან, რომ შენ მიხედე წესრიგს და სხვა შენ არაფერი არ გეხება. ძალიან გვინდა რომ შეიცვალოს ხელისუფლება და მოვიდეს ქართული ოცნება. ბიძინა ივანიშვილის მეთაურობა. ძალიან გვინდა მთელი ბათუმი თქვენს გვერდით. საზოგადოებაში ის შიშის სინდრომი, რომელიც სამწუხაროდ იყო ჩვენ საზოგადოებაში, გადალახულია აჭარაში, სადაც ჩვენ ძვირფას პრეზიდენტს ეგონა რომ ძალიან დიდი ხარდამჭერები ყავდა, ესე არ არის. ხალხი ხმამაღლა დაუფარავად გამოხატავს თავის აზრს და ფიქრობ და არ ვცდები ამ ფიქრში, რომ შემოდგომაზე აჭარა იქნება ერთ-ერთი პირველი რეგიონი, რომელიც ვარს ეტყვის ნაციონალურ მოძრაობას ხელისუფლებაში დარჩენას. მაიკა გინდა ბიჭო, მაიკა გინდა.